გზა, რომელსაც წყალი გადის შენ კანამდე რომ მოაღწიოს, უფრო გრძელია ვიდრე შეიძლება ფიქრობდე. წყალი ხომ უბრალოდ ოციდან არ ვარდება. Ну, ასეც არის. ყოველ შემთხვევაში ეს არის ის საიდანაც ყველაფერი იწყება. Ღრუბლები ცაში გროვდება და წვიმის წვეთების ფორმირება ხდება. როდესაც ისინი დამძიმდება, წვიმის სახით მოვლინება დედამიწას. Შემდეგ კი იგი აღწევს მდინარეებამდე, რუებამდე, ნაკადულებამდე და წყალსატევებს წარმოქმნის. Წვიმა ასევე გროვდება და ინახება ზედაპირულ რეზერვუარებში, რომელიც წყლის კომპანიების საკუთრებას წარმოადგენს. ერთ-ერთი მათგანია სამხრეთ შტაბის წყალი ზედაპირული რეზერვუარებიდან. წყალი ჯერ მიედინება გამწმენდ სამუშაოებზე, სადაც იგი ფილტრება და იწმინდება. Sanam წყალი მზად იქნება გამოყენებისთვის, იგი ტოვებს გამწმენდ ნაგებობებს და ნაწილდება მიწისქვეშა ვრცელი ქსელის მილებში. Შემდეგ კი ჩვენ სახლამდე აღწევს და უკვე მზადაა გასაწმენდად, დასალევად და საყოფაცხოვრებო საქმიანობაში გამოსაყენებლად. Შემდეგში თუ დაფიქრდები, სანამ წყალი შენს აბაზანამდე და სარეცხ მანქანამდეც კი მოაღწევს, გეცოდინება, რომ მან უკვე გასაოცარი მოგზაურობა გამოიარა. Ანუ წყალი ფასეულია, ყველად რატომ უნდა ვხარჯოთ იგი? Წყალი ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების მრავალ ასპექტში გამოიყენება. Თუ დაიწყებ იმაზე ფიქრს, რომ წყალი მნიშვნელოვანია, იმასაც მიხვდები, თუ რაოდენ მნიშვნელოვანია მისი სწორად გამოყენება. Წყალი ნამდვილად ფასეულია. Ჩვენ მას ვუფრთხილდებით, ვიმედოვნებთ, რომ შენც მსგავსად მოიქცევი.